მოგესალმებით, მე ვარ ლაშა ქემოკლიძე, მონოლიტ ჯგუფის ტექნიკური დირექტორი. მოგეხსენებათ, რომ სამშენებლო სამუშაოების ხარისხის კონტროლი არის პროცესი, რომელიც ფოკუსირებულია უზრუნველყოს სასურველი ხარისხის მიღწევა და გამოიყენოს განსაზღვრული სტანდარტი კომპანიის მოთხოვნის დასაკმაყოფილებლად. დეველოპერულ კომპანია მონოლიტ ჯგუფსა და კომპანია EFS შორის გაფორმებული ხელშეკრულების თანამშრომლობის მიზანია სამშენებლო სამუშაოების სწორად და ხარისხიანი წარმართვა. არსებობის შემთხვევაში შეუსაბამოების დროული დიაგნოსტიკა, მონოლითური და სარემონტო სამუშაოების სრული კონტროლი და ყოველდღიური მონიტორინგი. თამამად შემიძლია დაგიდასტუროთ, რომ კრწანისში მიმდინარე მონოლიტ Green City-ს პროექტის ფარგლებში თანამშრომლობა წარმატებულად გრძელდება. ვიმედოვნებ, რომ ექსპერტების კვალიფიციურ გუნდთან ერთად ჩვენი თანამშრომლობა გრძელვადიანი იქნება. დღეს ვიმყოფებით კომპანია მონოლიტ ჯგუფის ერთ-ერთ პროექტზე, კერძოდ Green City-ზე, რომელიც მდებარეობს კრწანისის რაიონში, სადაც მიმდინარეობს მრავალსართულიანი საცხოვრებელი კომპლექსის მშენებლობა. EFS-სა და მონოლიტ ჯგუფის თანამშრომლობა დაიწყო 2024 წელს სამშენებლო ხარისხის კონტროლის მიმართულებით. EFS-ის ხარისხის გუნდი ჩართულნი არიან ყველა ეტაპის სამშენებლო სამუშაოებში. ასევე მონიტორინგს უწევენ სამუშაოების გამართულად და ხარისხიანად შესრულებას. იმედი გვაქვს აღნიშნული ობიექტი იქნება ჩვენი ხანგრძლივი თანამშრომლობის დასაწყისი და ორივე მხარისათვის წარმატების მომტანი.